მოგესალმებით ახალამბებს საღამოს 6:00-ზე მე თამთასანი კიძე გაგაცნობთ. Business წელი, რომელმაც კახი კალაძეს მთავრობაში პრობლემები შეუქმნა. Energetikis მომავალი ministris კუთვნილი კალა კაპიტალის საქიდრო ენერგომშენში აქციათა 45% ფლობს. Საქციო საზოგადოება კი energetikis სექტორთან პირდაპირ არის მიბმული, რადგან წლებია ჰესებს აშენებს. Ინტერესთა კონფლიქტის მოგვარებას კალაძე წელის გაყიდვით გეგმავს. Ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი პირობას დებს, რომ დანიშნვიდან 10 დღის ვადაში საქიდრო ენერგომშენში აქციების გასხვისებას დაიწყებს. Არასამთავრობო სექტორი პირობის შესრულებას ელოდება და კალაძის გამჭვირვალობას ითხოვს. Მალხაზ ჭკადუა მუშაობს თემაზე დავრცელ რეპორტაჟში საღამოს 9:00-ზე შემოგთავაზებთ, თუმცა მანამდე პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და გვეტყვის რა ინფორმაციის მოპოვება შეძლო მთელი დღის განმავლობაში, მალხაზ რა გამოხმაურება მოხვა კალაძის განცხადებას არასამთავრობო სექტორში. Tamba დავიწყოთ იმით, რომ არასამთავრობო სექტორი ელოდა კალაძისგან, რომ ის კალაძე იტყოდა ამ წილების შესახებ მანამ სანამ დაიწყებოდა არასამთავრობო სექტორში თავად ამ წილების შესახებ საუბარი. Უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, დღეს ბანანა ქოჩლაძეს ვისაუბრეთ, რომელიც გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელის, ამბობს, რომ გაცილებით მეტი სანდოობა იქნებოდა ამ მომავალი საჯარო პირის მიმართ იმ შემთხვევაში, თუ კახი კალაძე მის კანდიდატურის წარდგენამდე ისაუბრებდა ამ წილების შესახებ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ამ არასამთავრობო ორგანიზაციათა ხელმძღვანელების კომენტარები. აქვე დასდენენ ისინი, რომ გაცილებით უფრო რთული პროცესი ელოდება წინ კახი კალაძეს, იმასთან დაკავშირებით, რომ ერთია განაცხადო ამ წილების გასხვისების შესახებ, მეორე კი თუ ვიზე გაყიდის ამ წილს, მათ არ უნდათ იმავე სცენარის გამოვლობა, რაც წლების განმავლობაში ვითარდებოდა, ანუ წილების მიყიდვა იმ პირებისადმი, რომლებიც ნებსი თუ პირდაპირ თუ ირიბიქით არიან დაკავშირებული თავად ამ პირთან. ჩვენ შეგვიძლია სამი ძირითადი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელთა კომენტარები მოგასმინოთ, რომელთაც მთავარი პრეტენზიები ჰქონდა დღეს მომავალ ენერგეტიკის მინისტრთან. ეს რომ არ გახმაურებულიყო, ჩვენ ამას ამ კითხს ვერ გავიგებდით, ქმნის უნდობლობის ძალიან დიდ პრობლემას და სწორედ ეს უნდობლობა არის ის, რასაც საბოლოო ჯამში მივყევართ იმ შეცდომებამდე, რაც დაუშვა ნაციონალურმა მოძრაობამდე. ჩვენ ნამდვილად არ გვინდა, რომ ეს შეცდომები მომავალმა მთავრობამაც გაიმეოროს. გასაგები არის, რომ ეს წილები გაიყიდება, თუმცა ჩვენ გვინდა ყველამ, რომ ნახოთ რეალური გაყიდვა ამ წილებისა და რეალური გადაფორმება, რადგან ჩვენ წინა ხელისუფლების დროს ჰქონდა შემთხვევები, როდესაც ეს ბიზნეს წილები ფორმდებოდა გარკვეულ ადამიანებზე, მაგრამ ეს ადამიანები ისევ იგივე ამ პიროვნებების წარმომადგენლები იყვნენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ინფორმაცია გამჟღავნდა, უბრალოდ სწორი იქნებოდა უფრო, რომ თავად კანდიდატს ეთქვა, რომ ასეთი ინტერესთა შეუთავსებლობა გაჩნდა. ეხა სამომავლოდ უკვე რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რა თქმა უნდა, ეს მისი გადასაწყვეტია. ერთი პოზიტიური მაგალითი ჩვენ გვქონდა ახლო წარსულში. Magaliti romozets saias khomzvaneli Tamar Chugoshvili saobrobs ekheba Amiran Gamtrelidzes romelis tavis droze tsadgenili qo jandatsvis ministris kandidaturaze tumtsa man uari tkva imasan dakavshirebit rom mas khonda garkveuli sheutavseboba shultan dakavshirebit mas mouzeda im sferos gankargva romelis ushvalot dakavshirebuli iqo mis shultan rats sheekheba saparlamento umtsiresobas da umralvesobas arasamtvarobo sektoriskan ganskhobit ak detaluri informatsia im shesakhem tu ratsileps khobda kakh კალაძე აღმოჩნდა, რომ არ ქონიათ. პირველი კომენტარები ასეთია, რომ იმედია უმრავლესობიდან, იმედია, რომ კახი კალაძე ამ ყველაფერს გაყიდის და შესაბამისად მას არ ექნება არანაირი უხერხულობა და მით უმეტეს კანონდარღვევად თავისი მინისტრობისა და წილების ფობასთან დაკავშირებით. უმცირესობაში კი აცხადებენ, რომ არ დაუშვებენ მსგავს ფაქტს და მოითხოვენ უმრავლესობიდან პასუხისგებას ამ თემასთან დაკავშირებით. ასევე გივი თარგამაძე, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე არის უმცირესობის ერთ-ერთი წარმომადგენელი, ამბობს, რომ არ უნდა განმეორდეს თქვა ამ შემთხვევაში ისაც ხდება და გარკვეულ წრეებთან დაკავშირებით. ის საუბრობს ასევე იმაზე, რომ ბიზნეს სექტორიდან მოსული ადამიანები, პოლიტიკაში ჩართულები, რომლებიც არიან, არ უნდა ფლობდნენ წილებს. ჩვენ ამ კომენტარებს ეს გთავაზობთ პირდაპირ ეთერში. ესეთი რამ არსებობდა და კანდიდატად დასახელების დროს თავად კანდიდატ მას არ დაასახელა, რომც ეხა დათმო წილი, მეუბნებ საბუთლემეთ დათმოდა, ესე ჯერ ვერ მოიხნევა, ამიტომ მეუბნებ თავად კანდიდატურასთან დაკავშირებით უნდა მოხდეს წვლილი. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაცუსთან თუ ეს ყველაფერი დადასტურდება, რომ ჩანს ისევა როგორც ესე Thank you.
Modi daobrundet Kahi Kaladzis ganzkhadebas is randomime saatis cin gavtselebul komentarshi ganzkhadebashi ambobs rom sakartvelos kanonis shesabamisat chems tanamdebobaze gamtsesebidan 10 dgis vadashi kala kapitali daeqebs sak hidroenergomshenshi kotuli aktsiebis gaskhusebis protseduras ak kidev ert uzustobas khtebit rogorc kanondebloba chven agvixses uprostore yuristeba are 10 dgis vadashi proceduris daeqebazia saubari Kahi Kaladze 10 dgis vadashi unda gaqidos es tsilebi da am shemtkhovashi moixseba is dilema romelits mis წინაშედგას ამავდროულად ჩვენ მუშაობდით დღეს იმ თემაზეც რომ თუ რა კომენტარს მოგცევდნენ საჰიდროენერგომშენში ვიყავით ამ დაწესებულებაში თუმცა ეგ აბრის გარდა არაფერი დაგქვედრი არც ერთი პირი რომელიც პასუხს გავცემდა კითხვაზე თუ როდი შეიძლება Kahi Kaladzem ეს 45%-იანი წელი არ უთქვამთ შესაბამისად უპასუხო დარჩა ეს კითხვაც კიდევ ერთი დეტალი ამ საქმეში როგორც სოციალურ ქსელში გავცილებულ დოკუმენტში ჩანს Kahi Kaladzestan ერთად კალა კაპიტალი სამთავრობო საბჭოს წევრი გახდათ 2005-2007 წლებში საქართველოს იუსტიციის მინისტრი გია თავქავთარაძე რომელსაც ჩვენ დაუკავშირდით სულ რამდენიმე წუთის წინ მან სატელეფონო საუბარში აღნიშნა რომ არ არის უკვე ამ თანამდებობაზე ერთი დაახლოებით ერთი წელია და შესაბამისად მას არავითარი უხერხულობა თქვა იმ თემასთან დაკავშირებით რომ იქნება Kahi Kaladzis მოადგილე და ექნება ინტერესთა კონფლიქტი ეს პრობლემა მოიხსნება ჩვენ შევეცდებით უფრო მეტი ინფორმაცია მოიპოვოთ 9 საათიანი გამოშვებისთვის და დეტალურად ვაცნობოთ ჩვენს მაყურებელს Kahi Kaladzis business celi romomac interesa conflicti წარმოშვა თემაზე მალხაშკადუა მუშაობს და ვრცელი რეპორტაჟი ნახეთ საღამოს 9 საათზე. Დარახდება პარლამენტში სავარაუდოდ ხუთშაბათ საქართველოს უკვე ახალი მთავრობა ეყოლება. Ministrთა კაბინეტის მომავალი შემადგენლობა და ახალი სამთავრობო პროგრამა პარლამენტში უკვე შესულია. საკანონმდებლო ორგანოში, კომიტეტებში კონკრეტულ კანდიდატურებთან დაკავშირებული განხილვა ხვალ დილიდან დაიწყება. Ახლა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ, რომელიც მთელი დღის განმავლობაში პარლამენტში მუშაობს. ნოდარა წინასწარი შეფასებები კეთდება ახალ მთავრობასთან დაკავშირებით და რა ხდება ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში. დიახტამთა საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში უკვე ყველა პროცედურა დასრულებულია, აქ უკვე დამთავრდა თითქმის ყველა კომიტეტის მოსმენა და ყველა კომიტეტმა უკვე დაამტკიცა საკუთარი თავმჯდომარის მოადგილეები, რაც შეეხება მინისტრთა კაბინეტს. დღეს ბიუროს ხტომაზე უკვე განსახილველ საკითხთა შორის ოფიციალურად ჩაისვა ახალი მინისტრთა კაბინეტისა და მთავრობის სამოქმედო პროგრამის განხილვა, რომელზეც დობის გამოცხადების საკითხსაც უკვე პარლამენტი ხუთშაბათის ხტომაზე იმჟელებს. ხუთშაბათამდე კი ხვალ მთელი დღის განმავლობაში კომიტეტებში მოისმენენ უკვე ახალ მინისტრობის კანდიდატებს და უკვე თავად გამოიტანენ მოსაზრებას დაუჭერენ თუ არა მხარს ახალ წარმოდგენილ მინისტრთა კაბინეტს. ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ბუნებრივია ვესაუბრეთ როგორც უმრავლესობის ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებსაც უმრავლესობის წარმომადგენლები აცხადებენ რომ მთავრობის სამოქმედო პროგრამა და მინისტრთა კაბინეტი არის ძირითადად იმგეგმების ანუ მინისტრთა კაბინეტი და მთავრობის სამოქმედო პროგრამაში გაწერილია ის გეგმები რომელსაც კოალიცია ქართული ოცნება პირდებოდა ქართულ ხალხს ძირითადი კონცეფცია ეს არის ის საპროგრამო დოკუმენტი რომელსაც ქართული ოცნება წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში წარუდგენდა მოსახლეობას რითიც ჩვენ ძირითადად მოსახლეობამ დაგუჭირა მხარი ხოლო უფრო დეტალურად გაწერილი სხვადასხვა სამინისტროებზე უწყებებზე უკვე იქნება წარმოდგენილი მინისტრების კანდიდატების მიერ ჩვენ დღეს ვესაუბრეთ ასევე უმრავლესობის უმცირესობის წარმომადგენლებსაც უმცირესობის წარმომადგენლები ასევე ცნობილი უმცირესობის წარმომადგენლები ახალ მინისტრთა კაბინეტს მხარს არ დაუჭერენ თუმცა უფრო ცვლად და უფრო დეტალურ ინფორმაციას თუ რას ფიქრობენ უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლები ასევე როგორია პროცედურები და ხვალ რომელ კომიტეტებში მოუწევთ მინისტრობის კანდიდატებს მისვლა და ასევე მათი დეპუტატების კითხვების მოსმენა ამას 9 საათზე ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ჩვენ სიუჟეტში შეიტყობთ მადლობა ნოდარ ველოდებით ჩვენს რეპორტაჟას იყო პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან და ნოდარ ჩაჩუა. არჩევნებიდან მეორე დღეს გაუჩინარებული დიმიტრი შაშკინი გამოჩნდა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამერიკიდან წერილობით განცხადებას ავრცელებს. ექს მაღალჩინოსანი თავს წინასწარ იზღვევს და მოსახლეობას აფრთხილებს, რომ მის შესახებ მალე შესაძლოა გაუგონარი ამბები გაიგონ. ფეისბუქზე გავრცელებულ წერილში შაშკენი საკუთარ ღვაწლზე საუბრობს. თავს იწონებს 4 წლის განმავლობაში მიღებული გადაწყვეტილებებით და ამაყობს ვანო მერაბიშვილით, ზურა ადეიშვილით, გრიგოლ ვაშაძით, ალექსანდრე ხეთაგურითა და რამაზ ნიკოლაიშვილით. სოციალური ქსელით გავრცელებულ განცხადებას უკვე მოჰყვა გამოხმაურება. ხელისუფლებაში მოსული ქართული ოცნება განმარტავს, რომ თუ დანაშაული ჩადენილია მაღალჩინოსნებს საზღვრებიდან გასვლა ვერ შოლით არასამთავრობო სექტორი კი თავდაცვაში განათლებასა და საშალ აღსრულებაში შაშკენის ხელმძღვანელობისას დაგროვილ შეკითხვებს იხსენებს. ლანა ბერიძე ამზადებს მთავარი საინფორმაციო გამოშვებისთვის რეპორტაჟს, თუმცა მანამდე ის პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. ლანა, რა ინფორმაციის მოპოვება შეძელი შაშკინთან დაკავშირებით?
თამთა მიუხედავად იმისა, რომ თავდაცვის ექსმინისტრი თავისი 4-წლიანი მოღვაწეობით მთავრობაში ამაყობს და ყველა დღეს წარმატებულს უწოდებს, არასამთავრობო სექტორი ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დიმიტრი შაშკინის წინააღმდეგ გამოძიება უნდა დაიწყოს. ახალი ხელისუფლება და უმრავლესობა კი მიიჩნევს, რომ შაშკინს საქართველოში ჩამოსვლა მხოლოდ იმ შემთხვევაში მოუწევს, თუ მის წინააღმდეგ დანაშაულებრივი ფაქტები გამოვლინდება. ამასთან ჩვენი ინფორმაციით, რა შემთხვევაში მოუწევს დიმიტრი შაშკინს საქართველოში ჩამოსვლა, რა კითხვები არსებობს მასთან დაკავშირებით, უმრავლესობას, უმცირესობას და არასამთავრობო სექტორს ამასთან თავისი მოსაზრებები გააჩნიათ. Რაც ხდებოდა პენიტენციურ სისტემაში, ამაზე თანაბრად არიან პასუხისგებელი როგორც ბაჩუ ახალაია, ისე დიმიტრი შაშკინი. შაშკინი იყო მინისტრი, რომელმაც შეძლო რომ სკოლა ექცია ციხე. მისი მინისტრობის პერიოდში მოხდა ორი ჯარისკაცის თვითმკვლელობის ფაქტი და ოჯახის წევრები დღემდე აცხადებენ, რომ ეს არისო თვითმკვლელობა და ეს იყო მკვლელობა. არ ვიცი, არ გაუცნობილ ვარ ამ წერილს, ამ ინფორმაციის თაობაზე ხა პირველად თქვენგან მესმის. ბატონ შაშკინთან საზოგადოებას აქვს კითხვები. Ex-ministrul დღეს მეცხრე აქ მას სოციალურ ქსელ Facebook-ის მეშვეობით შეკითხვებით გაუგზავნა, თუ რატომ დატოვა თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა საქართველოს არჩევნებიდან მეორე დღეს. Რა გაუგონარი ფაქტების გავრცელებას ელოდება შაშკინი საკუთარ თავთან მიმართებაში? Ნახოთ რას უპასუხებს თავდაცვის ყოფილი მინისტრი მეცხრე არხს რამდენიმე შეკითხვაზე. Ნახეთ 9 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში მეცხრე არხზე დაგველოდეთ. Dimitri Shashkinis წერილი ამერიკიდან და პასუხი თბილისში ლანა ბერიძის რეპორტაჟი საღამოს 9 საათზე. ამერიკაში მყოფი შაშკინის წინააღმდეგ უკვე ჩნდება პირველი საქმე. საუბარია სამხედრო ქალაქზე, სადაც 800 მეტი ჯარისკაცის ოჯახებმა ბინები მიიღეს. ადამიანები, რომლებიც უბინაოდ დარჩნენ თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას, უკანონო გარიგებებსა და კორუფციაში ამხელენ. თამარ ჩიხლაძე შეხვდა დღეს იმ ადამიანს, რომელსაც სამხედრო ქალაქში ბინა ეკუთვნოდა, თუმცა ვერ მიიღო. ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. თამარ, გისმენთ. Тех Дмитрий Шашкин მოდღეს გავრცელებულ გამოსამშვიდობელ წერილში თავის ხანმოკლე მინისტრობის პერიოდის ერთ-ერთ ძირითად მიღწევად დაასახელა სამხედრო პირებისთვის ბინების გადაცემა. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ მოგმართა ერთ-ერთი სამხედროს უფროსი ლეიტენანტის ამირან კახელის მეუღლე ნინო ავსაჯანიშვილმა. ავსაჯანიშვილის ინფორმაციით, ამ სიების შედგენა, რომლის მიხედვითაც ოფიცრებს ბინა სამხედრო ქალაქში გადაეცემოდათ, ხდებოდა ხშირად პირადი სიმპათია ანტიპათიის საფუძველზე და ასევე ნათესაობის კუთხით. რაც შეეხება თავად მის მეუღლეს, მიუხედავად იმისა, რომ ის აკმაყოფილებდა ყველა კრიტერიუმს, ის ამ სიის მადარჩა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ სამხედრო ქალაქში ბინები გადაეცემოდათ მხოლოდ იმ სამხედრო პირებს, რომლებსაც არ აქვთ საკუთრებაში რაიმე ტიპის ბინა და ისინი ქირით ან ნათესავთან ცხოვრობენ, თუმცა ავსაჯანიშვილის ინფორმაციით ამ სიაში არის ბევრი ისეთი ოფიცერი, რომლებიც საკმაოდ სოლიდურ კერძო საკუთრებას ფლობენ თბილისში. ჩვენ შეგვიძლია ფრაგმენტი მოვისმინოთ მის ინტერვიუდან. 26 ოფიცრიდან არის რამოდენიმე, რომელსაც ხმას უბრალოდ ვერ ამოვიღებ, იმიტომ რომ მათ ოჯახებსაც კარგად ცნობდა, წლებია ისინი სქირი ცხოვრობენ და მართლა ეკუთვნით, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც აქვთ რუსთავში 4-ხოთახიანი ბინები საკუთრებაში. Ну, რა ვიცი, და მოუნდათ რატომღაც თბილისში გადმოსვლა. გადმოსვლა არა ეს, ну, ესე გადაწყვიტა მეთაურმა, რომ მოდი შენ გეკუთვნის ბინა, იმიტომ რომ მე შენ მომწონ ხარ და გადმოგცე მოდი ამ ბინას. Რა მიზეზით და რა მეთოდებით ათქმევენ ეს უარი სამხედროებს კუთვნილ ბინებზე და რა ბედიელი სამხედრო ქალაქს, რომლის მშენებლობა ჯერ საერთოდ არ დასრულებულა, ჩვენ ამ კითხვით თავდაცვის სამინისტროსაც მიმართეთ და მათგან პასუხს ამ წუთებშიც ველოდებით. სამხედრო ქალაქთან დაკავშირებული კითხვები თამარ ჩიხლაძის რეპორტაჟი ნახეთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. სავარაუდოდ 4 დღეში ქვეყანას ახალი სახალხო დამცველი ეყოლება ომბუდსმენის პოსტზე, რამდენიმე კანდიდატურა განიხილება, თუმცა გუნდს, რომელმაც მომავალი ომბუდსმენი უნდა დაამტკიცოს, გადაწყვეტილება მიღებული ამ დრომდე არ აქვს. სოზარ სუბარის განმარტებით კანდიდატურებთან დაკავშირებით კონსულტაციები ჯერ ისევ მიმდინარეობს. შეგახსენებთ, რომ ომბუდსმენის თანამდებობაზე 4 კანდიდატია წარდგენილი: ლია მუხაშავრია, თამარ გურჩიანი, გელა ნიკოლეიშვილი და დიმიტრი ლორთქიფანიძე. დღეს კი სახალხო დამცველის პოსტზე ნინა ხატისკაცის კანდიდატურაც გაჩნდა. საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს ყოფილ თანამშრომელს ქართული ოცნებიდან მხოლოდ არაოფიციალური შეთავაზება აქვს მიღებული. ჯერჯერობით რამე კონკრეტული კანდიდატები ჩვენთან არ არიან წარმოდგენილი, მსჯელობა შიგნით არ დაწყებული. ხა ესე და თქვათ, ერთმანეთს უხდებით ის ადამიანები, ვინც ადამიანის ფლევის სფეროში მოღვაწეობდით და ვართ დღესაც, ყოველთვის ლაპარაკობთ შესაძლო კანდიდატებზე. ძალიან ბევრი კანდიდატია, ახლა 10-მდე გვარი, ალბათ არის ჩვენ შორის ესეთი განხილული, მაგრამ ოფიციალურად ჯერჯერობით არავის გვარი არ დასახელებულა. ომბუდსმენობის კანდიდატები უკვე შეხვდნენ ქართულ ოცნებას. მათ შორის იყო კახა კუკავას პარტიის წევრი, ყოფილი დეპუტატი დიმიტრი ლორთქიფანიძე, რომელიც ამბობს, რომ კოალიციასთან კონსულტაციები უკვე გაიმართა. შეხვედრას უმრავლესობის მხრიდან მანანა კობახიძე, ეკა ბესელია და ვიქტორ დოლიძე დაესწრნენ.
Iar cargul format ce mi-am condus și s-a zlăbul bășe, eu cotro de cartul lăsne bismir delegire bulcups, romul sa țar mod din de calbatoni Manena Gobahize, calbatoni Eka Beselia, batoni Victor Dolidze, romul sa ce hutit Uglebliv, Othive, Tasahele Bulli, candidate, Rogurcme, Asave Batoni, Gela Nicolae Șuile, Calbatoni, Ilia Muhașauria de Calbatoni, Tamar Gurciani, Cuen s-au barișet, Gasoros și Sponci, s-a dat, ți-a dat tema și Hebuda, Arcevis Procedureps, Argenis Procedureps, da, Romlis Contexci, ce au tăcut de Trump, s-a bolodiam și Cuetso din Nebuda, mi se sahep mașin de grad, cartul Iocnebis, poliția, ce mi-i repta, gata, ți-o atile bastă. Copilul ombudsmanii care parlamentist a unchi domare spasu hops i cave psuara Gheorghe Tughuș erdraulat or post. Sașcela xrulebis ministris mawale obișem xrulebas dres axna ganmerta bebe mauzia. Ex ombudsmanii ați xadep șom sahal xodam tualis posti dan gadat gomișe sahep gan xadep Gheorghe dev erti tuisin. Pres conferenția ze gaketa ritat posti dan gadat goma da adastura. Tughuș is bimar cek et xobi David Tusufashulis gamosule șem de gacunda. Parlamentist axla dar ceulis speaker riscmit. Kalma xelidze șem tual Tughuș ombudsmanobi dan gadat gomișe sahep gan xadep am drum de arda. Mă parulat, arda unișnul lor, ministri stanam de obază, gaketa, arert, sađar ugans hadeba, rugurt medit, asebe, me pirada, arert, hadganoc hadero, davtove, ombudsman iz posti, da, davtamfti, ministri stanam de obază, romelic, romelic, me davinișne, septembrie, stoeci. Mas șemdek, zustat im dridan, sahal hodam solis movale obaz, sahal hodam solis esahe, organul ganon istan ahmat, asuleb de da asuleb, sahal hodam solis mașindeli muadgile, tata hunzaria. Vispsunam ime martame, gans hadeb teski de să gătchea, tocmai parlamentul strămoșe dacă ar funcționa, da, da, să roți să certe curășii cu pacturile tarcei nu bine unde ce atare bolva, canonși, organul canonș, iar ar mitite bolurome, vin mesună mi-marto, am să gătesc gândsca de bit, me nebit, iradi nebit, tavtovet, anam de bolva, razet să jar organul să gătă, mă gândesc să cartoloșir tulat tu moizeb nebă, adamiani, romul să cez informații arconda. Esari Sahali Ekusa da ubrundit pirdabere etarși Telasis tanamșomlebis protests reagireba mohva uțqebis comerciuli directori Zura Arsoșvili uxelpaso șuebulebaši gaușes. Es informația sa protesto akciis monețilebs Telasis generalurma directorma miațoda, romelic ciotahnisin mitingze gaveda. Ashot Manukiani mokme tanamșomlebs xelpasi sakitxis gadaxedvas dapirda. Gadadges Arsoșvili soreda amotxovnit chaikribnen dgezdilidan saakcio sazogadoebastan Telasši dasakmebulebi. Guanca Papavadze mușaobs axla Telastan dais pirdabere etarși chagortoba Guanca Concretul adra pretenzii pe conda dacții smoneții lebs de sadim cope bandroi stui sarso șuile. Mokmedita copilit hanam șom lebis camaptile beli gabițo central europistan sult sa tahnis industrial da isini telasis comerciului directorii zura barso șuilis gata au isuplebas moit hoven. Hanam șom lebtan casa sa obrablat gama uita companiis generalului directorii așot manuk iani misi gans hadabit mas ramde nime sa adisin arso șuilma mimarta șobulebași gans lui stoin ta mas man arso șuil est hoina da ukma copila. Manuk iani asebe hanam șom lebs da birdaro mati ხელფასები საკითხი გადაიხედება რაც შეეხება პრემიებს პრემიებთან დაკავშირებით დაბრუნდება ძველი სისტემა მანუკიანი ასევე შეეხო თანამდებობიდან გათავისუფლებული 125 თანამშრომლის საკითხს და განაცხადა რომ შეიქმნება სპეციალური კომისია სადაც გაწევრიანდება როგორც პროფკავშირების ასევე ხელმძღვანელობის წარმომადგენლები და ისინი გათავისუფლებული თანამშრომლების საკითხს ერთობლივად განიხილავენ. Sărdi mașină, ce am făcut, când am ciamul de odi, Telasis, comerciul ma director ma Ramal Matsmois, minat, când am odhon, ne bitavad mi-i rogadat, scotile bedroi, bit șuebule, bași gasul, ce s-a hep. Treiști, mi-i arvar, mzadam, s-a gândit, scadat, scotile, ai mai concretul recepte bidavdo. Tun s-a titeul, itanem, șom, disakmes, individual, urat, șeknili, comisia, gani, hilos. Generalul director este gamosul, gamoeh maura propcavșire, bistamj domare, irakli petriașul, misigans, hade, bitupirul, esaulisa, auțile, belia, zura, barsa, șulisa, da, misigundis, tanam de obidan, gașoba, radgan, mati companie și mosul, șemdeg, tanam de bobebze, energetic, speroși, mamușaue, gamosul, ia, da, mi-a nebia, ar mușaoben. Хорошо, муле башият, асул да албат, шуебулевидан агарц გამოიყოს. Ეგ არ ვიცი, ალბათ მე ვფიქრობ, მაგრამ ჩვენ გვინდა განცხადება მისი წასვლის შესახებ და ამისი ბრძანება, მანუკიანის ბრძანება, რომ არა მარტო ის პლუს კიდე ის ხროვა, რომელიც არ შემოიყანა, წავიდე სამსახურიდან. Არა მარტო ის პლუსი სიდეც სიმამრები და ცოლისდები, რომლებიც აქ მოიყანა და იმ განთავისუფლებული თანამშრომლების მაგივრად ამუშავებს მაღალ ანაზღაურებად ხელფასებზე. Მუსიკოს რა უნდა ეხლა იმას ენერგეტიკაში ან კიდე პროექტოლოგს? Მე არ ვიცი. Generalul ma director ma xalpasebis momatebastan dakavshebit gadaqotelabis misagebat vada itkhova. Qviris bolomde rats sheekheba khemtskhonelobis gatavisuflebas mas amsakitxtan dakavshirebit konkretuli pasuxi ar gaotsia. Tanamshomlebma mas vada mises khutchabatamde arsoshvilis gatavisuflebamde ki shimshiloba daiqo telasis propkavshirebis tamjdomarem.
მადლობა გვანცა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა თელოსიდან, სადაც აქცია ცოტა ხნის წინ დასრულდა. თვითმმართველობების გაძლიერება თუ საკუთარ იმიჯზე ზრუნვა, პრეზიდენტის ახალ ინიციატივას არაერთგვაროვანი რეაქციები მოჰყვა. მიხელ სააკაშვილი წინადადებით გამოდის, რომ გუბერნატორებისა და გამგებლების არჩევა პირდაპირი წესით მოხდეს. დღემდე ეს წესი მხოლოდ თბილისის მერზე ვრცელდება, გუბერნატორებს ქვეყნის პირველი პირი, გამგებლებს კი საკრებულო ნიშნავს. თემას, რომელიც წლების განმავლობაში ოპოზიციის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, პრეზიდენტი რეაგირების გარეშე ტოვებდა. Аргументат კი პოლიტიკური სისტემის მომზადებლობას ასახელებდა. Амитом არჩევნებში დამარცხებული გუნდის ლიდერის მხრიდან მსგავსი ინიციატივა პოლიტოლოგებმა საკუთარი ავტორიტეტის გადარჩენის მცდელობად შეაფასეს. საღამოს 9 საათზე თამთა ჯანაძე მოგიყვებათ ახალ პარლამენტში პრეზიდენტის მიერ გაჟღერებულ ახალ წინადადებაზე. Არჩევითობა მისასალმებელი და აუცილებელი არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აქ ალბათ ძალიან დიდი სიჩქარე საჭირო არ არის, იმიტომ რომ მთლიანად ჩვენ ეს უნდა მივაბათ ქვეყნის ტერიტორიულ მოწყობასაც, უნდა მივაბათ ხელისუფლების დეცენტრალიზაციასაც, უნდა მივაბათ იმასაც, თუ როგორი კონსტიტუცია გვექნება და როგორი სახელმწიფო მმართველობა იქნება ქვეყანაში. Dava Liberty Bankis garșemo grdzeldeba Lado Gurgenidze Georgi Goguadze spasuxobs bankis prezidenti Zveli Sakhalkho bankis ex-khelmzghonelan Raime Sakhis molaparakebas kategoriulad uarqobs da atskhadebs rom Paraskevs Goguadze moitqua. Gurgenidzis mtkitsevit 2009 qlis 19 septembers banki kanonis datsvit da tan sva martvelisgan sheidzina. Liberty's prezidenti 3 qlis tsinandal banks reanimatsiashi mqobs utsodebs da atskhadebs rom misi martvelobis ro sistema pekhse dadga. Es gantskhadeba Lado Gurgenidzem Zveli Liberty's anu mashindeli Sakhalkho bankis ხელმძღვანელი საპასუხოდ გააკეთა. Პარასკევს გოგუაძემ ხელისუფლება ქონების წართმევაში დაადანაშაულა და თქვა, რომ ჟურნალისტებთან შეხვედრამდე მას ეროვნული და ლიბერტი ბანკებიდან დაუკავშირდნენ და მოლაპარაკებები შესთავაზეს. Მე არც გიორგი გოგუაძესთან და არც სახალხო ბანკის სხვა ოპერაციებთან არ გამირეკია, არც შემითვლი არამე, ანალოგიურად არც სხვა მენეჯმენტის წევრებს ლიბერტი ბანკიდან მსგავსი ქმედება არ ჩავდენილი. Георги Гогуაძემ გამერეკა მე და გააკეთა ეს პარასკევს მას მერე, რაც აი ეთერით გავიდა მისიის განცხადება. ფლამის გადამოწვევა არის სრულიად მარტივი მობილური და ტელეფონების სხვა ამონაწერის ნახვის წინ, ვინ ვის დაურეკა და რომელსაც ეს არის ელემენტარული. ხო მე მათთან არ გამირეკავს და არც ვაპირებ დარეკოს ერთი მარტივი მიზეზით. Არ არსებობს არანაირი პრობლემა ჩანებში ისევ და ბატონი გიორგის სემანტიკით რომ ვიხმარო ამ შემთხვევაში, რომელიც მოლაპარაკებას ან მოლაპარაკების ან რაიმე სხვა გზით საჭირო იყოს გადაჭრას შესამცირებლად არ არსებულ პრობლემაზე საუბარი, აქ საჭირო არ არის. Კიდევ ერთი წერილი გურამ ოდიშარიას. კულტურის მინისტრობის კანდიდატს ამჯერად კულტურის სფეროს წარმომადგენელთა ერთი ჯგუფი მიმართავს და მოადგილეთ თაკო ჩარკვიანის დანიშნვას თხოვს. მიმართვას 40-მდე ადამიანი აწარს ხელს. მათ შორის არიან ჭაბუა ამირეჯიბი, გიგა ლორთქიფანიძე, ოთარ მეღუნეთუხუცესი, გურანდა გაბუნია, კახი კავსაძე, ჯემალ ღაღანიძე, ანზორ ერქომაიშვილი, ლია სტურუა, ჯემალ ჭკუასელი, თემო გოცაძე, მარინა ჯანაშია, მარიკა კვალიაშვილი, ნუნუ გაბუნია, გოგი ჭიჭინაძე, რუსუდან სებისკვერაძე. დარაწერია ტექსტში. ჩვენი აზრით ერთ-ერთ ყველაზე შესაფერისი კანდიდატურა მუსიკოსი, პუბლიცისტი და ხელოვნებათმცოდნე თამარ ჩარკვიანი, რომელსაც მენეჯერული და საპროდიუსერო საქმიანობის კარგი გამოცდილება აქვს. ამასთან წლები აქ ალბათონ თამარ საქმიანი ურთიერთობა აქვს ევროპის კულტურულ ძრაებთან, რაც თავისთავად ქართული კულტურის ობიექტურ პოპულარიზაციას დასავლეთში ხელშეუწყობს. ეს არის ნაწყვეტი წერილიდან, რომელიც კულტურის სფეროს წარმომადგენლებმა გურამ ოდიშარიას გაუგზავნეს. Ministrobis კიდევ ერთ კანდიდატს დავით დარახვალიძეს კი დევნილთა ერთი ჯგუფი მხარდაჭერას უცხადებს. იძულებით გადაადგილებულთა 20-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ დღეს სპეციალური მიმართვა გავრცელა. როგორც ორგანიზაციის წევრები ამბობენ, დარახვალიძე არის ადამიანი, რომელმაც ცხინვალიდან და აფხაზეთიდან დევნილი ადამიანების ყველა პრობლემა კარგად იცის. ამიტომ ორგანიზაციები ხელისუფლებას თხოვენ ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა და განსახლების მინისტრად სწორედ დარახვალიძე დაამტკიცონ. მაგრამ დღეს ამასი კი დასე არ წავასახე. ჩვენ არ გვერდება იმისი შეხვედრა. ვიცით რომ იმ ფულებს, რასაც გამოაგზავნის ევროკავშირი და რასაც აგზავნიან, იმას არავის არ მისცემს და ყველა დევნილს მიუვა ის. და როდესაც რომ ამბობენ რომ დარახველიძე ასეთ არა გენაცვალე ის აფხაზეთში ისეთივე იყო განსაკუთრებული ხასიათის ადამიანი ეხმარებოდა ყველას დიდი იმედებს ვამყარებთ შულო რომ რაღაცა სამართლიანად მიუძღება ყველა დევნილს ყველას მოუსმენს ყველას ჭირვარამს გაიზიარებს და ამიტომ არ არის ეს დასაძრახის ეს თქვა ის თქვა და ამის გულს ის საქმე დაამტკიცებს რომ არაჩვეულებრივი პიროვნება
Shadrevani Saidanets წყლის ნაცვლად ალკოჰოლი გადმოვა ბათუმში გართობის ახალი საშუალება იპოვეს. Მერის ინიციატივით ზღვის სანაპიროზე 25 მეტრიანი შადრევანი დაიდგა, რომელიც მსურველებს არყით მოამარაგებს. Მუშაობს თუ არა სენსორულ სისტემაზე მორგებული შადრევანი, ამას ნათია როყვას განგავიგებთ, რომელიც უცნაურ შადრევანზე სასიუჟეტო მასალას ამზადებს. ნათია შენ პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. Ეს არის სენსორული აპარატი, რომლიდანაც ჭაჭი შადრევანი, რომლიდანაც ჭაჭა გადმოდის. Ეს აპარატი სპეციალურად მეცხრე არხის მაყურებლისთვის დღეს საღამოს ქალაქ ბათუმის მერიამ ჩართო. მიუხედავად იმისა, რომ ეს შადრევანი ერთი კვირის წინ გაიხსნა, ჯერჯერობით გაურკვეველია რა ინტერვალით და რა პერიოდულობით წამოვა აქედან ალკოჰოლური სასმელი. ქალაქის ბიუჯეტს ამ კოშკის მშენებლობა 1,900,000 ლარი დაუჭდა. ოფიციალურად კი ეს შენობა ქალაქის მთავრობამ გასულ კვირას გახსნა. Chatis Taueri ეს ბუნებრივია ყოველდღიურად ჩატის გადმოსვლა არ მოხდება. Ეს იქნება მხოლოდ პირის რომელიმე განსაზრულ დღეებში, განსაზრულ ინტერვალებში მოხდება ჩატის ასოთქვა დაგემოვნება. Ეს ცნობილი იქნება საზოგადოდ, საჯაროდ იქნება გაცხადებული, ასე რომ ამ მხრივ გადაწყვეტა მიღებული იქნება უახლოეს პერიოდებში. ყოველ შემთხვევაში ამისთვის ყველაფერი მზად არის, ტექნოლოგიური მოწყობილობები შესაბამისი დამონტაჟებულია. Კოშკი შადრევნის მშენებლობა, ეგრეთ წოდებული ჩატის ტაუერის მშენებლობა უკვე დასრულებულია. Მშენებლობის საერთო ღირებულება დაახლოებით 1,900,000 ლარს შეადგენს და ამ თანხაში შედის როგორც თვითონ შენების მშენებლობის, ასევე საათის შეძენისა და დამონტაჟების, ასევე კოშკის შადრევნებისა და სპეციალური მოწყობილობების შეძენა. Რატომ მოსწონს ქალაქ ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეს ჭაჭი შადრევანი და რას ფიქრობს ბათუმელები, ნახეთ დღეს საღამოს მეცხრე არხის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. Მადლობა ნათია. ჭაჭა თაუერი, რომელიც მსურველებს არყით მოამარაგებს, ნახეთ ბათუმში დამდგარ უცნაურ ობიექტზე. ვრცელი რეპორტაჟი საღამოს 9 საათზე. ქართული ოცნების ბოიკოტი საკრებულოს ხდომას, ქართული ოცნება კახეთის გუბერნატორს რეგიონში ვითარების დაძაბვაში, ასევე ხელოვნურად კრიზისის შექმნის მცდელობაში ადანაშაულებს. ახმეტაში ქართული ოცნების წარმომადგენელმა ზაქარია ქინქლაძემ დღეს თქვა, რომ პროტესტის ნიშნად კოალიცია საკრებულოს ხდომას არ დაესწრო. კოალიციის ადგილობრივი შტაბისთვის ცნობილი გახდა, რომ საკრებულო გამგებლად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტის და ხარეო ადმინისტრაციის ყოფილი თანამშრომლის ზაქარია ტერტერაშვილის დამტკიცებას გეგმავდა. დაბერაზე მუშაობს. ჯერ კიდევ არ დანიშნული გუბერნატორის ჭიაბერაშვილის მოსვლა ახმეტაში კვირადღისით, ჩაკეტვა თვითმართულობის ორგანოს, საჯარო დაწესებულების ჩაკეტვა და საიდუმლო სერობის ჩატარება ახმეტის გამგეობის, მუნიციპალიტეტის გამგეობის და საკრებულოს თანამდებობის პირებთან. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რა თემაზეც იყო იქ საუბარი. საუბარი იყო, რომ ახლად მოსული ქართული ოცნება, პოლიტიკური ძალა 6 თვესაც ვერ გაატანს, თუ ჩვენ შევქმნით ბლოკს, არ დავიშლებით, ვიქნებით უმრავლესობა და შევქმნით ადგილებზე პრობლემებს. Цагарში მცხოვრები დევნილები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. მიზეზი გაუსაძლის პირობებში ცხოვრება. სასტუმრო ლეჩხუმში შესახლებულებს ფართები დაკანონებული არ აქვთ. ამიტომ იძულებით გადაადგილებულ ოჯახებს დროებით გამოყოფილ ბინებში და ისიც უმძიმეს პირობებში უწევთ ცხოვრება. ნახეთ რეპორტაჟი ცაგერიდან. Цагарში მდებარე სასტუმრო ლეჩხუმში აფხაზეთიდან დევნილი 24 ოჯახი ცხოვრობს. საცხოვრებელი პირობები აქ ყოველწლიურად მძიმდება, როგორც თავად ამბობენ, მათი უმრავლესობა დაუსაქმებელია. ძირითადი შემოსავალი კი პენსია და 22 ლარიანი დახმარება. უკიდურეს მდგომარეობაში ვართ. ყოველნაირად. წამალს ვერ ვყიდულობთ. ახლა პური ხო ხედავთ, რამ ხელაძებდა 55 ლარი პური. რამდენი უნდა ვიყიდოთ, რაით თავი უნდა ვირჩინოთ და რამდენი გვიჭირს ჩვენ? ეს კაცმა არ იცის, არ ვიცი. ერთი ვინმე შემოსულიყო და ენახა ჩვენი მდგომარეობა და ჩვენი ცხოვრება, რომ რა დღეში ვართ. არაფერი, მარტო პენსია, მეტი არაფერი არ მაქვს. ისიც იყო 110 ლარი და ახლა დაემატა 25 ლარი და 125 ლარი არის. ის რო ვიყიდე ეს ფეჩი ოთახში შევშვალე, მე საჭმელი ფული აღარ დამჭარო, ან წევიდო და რო წევედი ქუთაისში 30 ლარი გზაში დამჭირდა და მეტი ის არა 55-ს პური ქმნიზე ვაძლევ. უჭმენი ხვერა გავჭერდები. სასტუმრო შენობაში ჩასახლებული დევნილების აყოფა ცხოვრება პირობების გაუმჯობესების მიზნით ხელისუფლებას მიმართავენ. მთავარი მოთხოვნაა მოხდეს მათთვის ფართების გამოყოფა და საკუთრებაში გადაცემა. ან აგვიშენონ და ან რაც ქუთაისი იქნება, წყალტუბო იქნება, ბათუმი იქნება, მოგვეცეს საკუთრებაში რამე, რომ ნორმალური ცხოვრება რომ მოგვეცეს ჩვენ. ამას თხოვ ჩვენ თავრობას.
Tagaris raionis ultolvilta samtsakhulis mtavaris specialistis Aluda Kvirikashvilis ganmertebit khelisuflebam gasul tsels devnilebs sakutrebashi gadasatsemat ramdenime khalakshi gantavsebuli satskhorebeli parti shestavaze tumsa mati dakmoqopileba dghemde ar mokherxta. Iqo shemotavazeba ro tsageris devnilebi gadasakhlebuli qven garkveuli natsili potshi amisatvis gamgeobas tkhovet gamoqves satsvavi tkhovet rafis mtsols chaiqvana devnilebi ნახეს ადგილობრივი ადგილზე რა მდგომარეობა იყო, როგორი ბინები შენდებოდათ, მოეწონათ, დაწერეს განცხადებები და რატომღაც სამინისტრომ არ დააკმაყოფილა. Tagaris rayonshi sul 436 devnili tskhovrobs qvela matkani satskhovrebeli pirobebi titkmis ertnairad mdzimia. Davrundit pirdaper etershi me kidev ertkhol shegakhsenebt dghis mtavar siakhlebs. Dava Liberty Bank is garșamo gzoldeba la Gurgenidze Gheorghi Goguadze spasuhobs. Bankis prezidenti Zveli Sakhalkho Bankis ex-khelmzvonelan Raime Sakhis molaparakebas uarqobs da atskhadebs rom Paraskevs Goguadzem jurnalistebis tsinashe moitkhoa. Gurgenidzis mtkitsebi 2009 qlis 19 septembers banki kanonis datsvit da tan sva martvelisgan iqida. Liberty's prezidenti 3 tsris tsinandal banks reanimatsiashi mqobs utsodebs da atskhadebs rom misi martvelobis dro sistema pekhze daaghena. Es ganskhadeba Lado Gurgenidzem Zveli Liberty's anu mashindeli Sakhalkho Bankis ხელმძღვანელი საპასუხოდ გააკეთა. Პარასკევს გოგუაძემ ხელისუფლება ქონების სათმელაში დაადანაშაულა. Business Celi Romomats Kakhi Kaladzes mtavrobashi problemebi sheukhna. Energetikis momavali ministris Kutneli Kala Kapitali Sak Hidroenergom shenshi aktsiata 45% klops. Saaktsio sazogadoeba ki energetikis sektortan pirdapir mibmuli aradganzlebia hesebs ashenebs. Interesta konfliktis mogvarebas Kaladze Celis gaqedvit apirebs. Kartuli otsnobis ert-erti lideri pirobazdebs rom danishvidan 10 dghis vadashi Sak Hidroenergom shenshi aktsiebis gasqvsebas daitsqebs. Arasamtorobo sektori pirobis shesrulebas elodeba da Kaladzisgan maksimalur gamjorvalo თვითმმართველობების გაძლიერება თუ საკუთარ იმიჯზე ზრუნვა პრეზიდენტის ახალ ინიციატივას არაერთგვაროვანი რეაქციები მოჰყვა. მიხეილ სააკაშვილი წინადადებით გამოდის, რომ გუბერნატორებისა და გამგებლების არჩევა პირდაპირი წესით მოხდეს. დღემდე ეს წესი მხოლოდ თბილისის მერზე ვრცელდება. გუბერნატორებს ქვეყნის პირველი პირი, გამგებლებს კი საკრებულო ნიშნავს. თემას, რომელიც წლების განმავლობაში ოპოზიციის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, პრეზიდენტი რეაგირების გარეშე ტოვებდა. არგუმენტად კი პოლიტიკური სისტემის მოუმზადებლობას ასახელებდა. ამიტომ არჩევნებში დამარცხებული გუნდის ლიდერის მხრიდან მსგავსი ინიციატივა და პოლიტოლოგებმა საკუთარი ავტორიტეტის გადარჩენის ცდელობაც შეაფასეს. Dadris cu axali ambele barcetele xebi moțras merve cartuartlis mtschovreblebi pirval da meore corpuseb shoris xebis moțras a proteste bendam shenevlobis sastrafoi chechrebas moitkhoven. Mosakhleobis informatsii teritoria sadat xebi moitra kerdzo mesakutres sekutnis romelis shenevlobis daqebas gegmavs. Adgelobrevebi amtkitseben rom mesakutres xebis moțres nebartva meria missa. Adgelobrevta protestu uko sheuvertda kartuli otsnobis garemos datsviti jgupis khelmzvoneli Lasha Chkhartishveli. Ეს ორი კორპუსი არის ავარიული და სანგრევად. Და აი აქ ეს ხე 50 წლის წინ არის დარგული. Და ახლა უნდათ რაღაცა აშენონ აქ, არ ვიცით რას აშენებენ, არც პატრონი არ გამოცხადა, მხოლოდ მოვიდნენ მოსაჭრელად, მერიიდან ვართო გამოგზავნილებიო, ჩვენ უფლება გვაქვს რომ მოიჭრაზო და უნდა მოვჭრათ ეს ხეო. Мосахლეობა ვაპროტესტებთ იმას, რომ ეს ხე არ უნდა მოიჭრას. Უბრალოდ ბოლომდე რათა გადავარჩინოთ ის წირი გამწონდამას კი, რაც ქალაქში შემორჩა და ამ ხრივ გეგმავთ როგორც სამართლებრივი პროცედურების დაწყება სასამართლოში და პროკურატურაში, რომელიც თანდათან განთავისუფლდება უკვე საბოლოოდ პოლიტიკური ზეწოლისაგან. შენებარე სახლში ნაპოვნის საბრძოლო მასალა ზუგდიდის რაიონის სოფელ ოდიში ქართული ოცნების კოორდინატორმა საკუთარ სახლში დიდი ოდენობით რუსული წარმოების სნაიპერული შაშხანა და ხელყუმბარები აღმოაჩინა. საბრძოლო მასალა სახლში ელექტროგაყვანილობის მონტაჟის დროს იპოვეს. რუსგენბელია იხსენებს, რომ კოალიციასთან თანამშრომლობის გამო მას რამდენიმე თვის განმავლობაში დაპატიმრებით ემუქრებოდნენ. ბელია ვარაუდობს, რომ არჩევნებში სააკაშვილის გუნდის გამარჯვების შემთხვევაში მას სწორედ სახლში დადებული იარაღის გამო დააკავებდნენ. Იყო მოხარები ადრე რომ დამეჭერდნენ რაღაცა მოხდებოდა ემისთანა თავიდანები ბინარჩენებისთვის მე მგონია რომ დადებულია არჩევნებამდე ალბათ არჩევნებში რომ იგებდნენ მის მერე გამოიყენებდნენ ალბათ იმისთვის რომ გავესამართლებინეთ
Baguryanis policiam ke kartuli otsnobis ert-erti mkhardamjori David Ustinenko daakava mizezi policiistvis miqenebuli sitqveri sheuratsqopa Ustinenkos Baguryanis policiis samartolos tanamshomis Nika Qveliashvilis natesauma Nika Sisaurma uchivlam Ustinenko borjomis sasamartom 100 lari daajarima tvit mkhilvolebi ki ixseneben rom David Ustinenko Sisauristvis aranairi sheuratsqopa ar miuqenebia da perikit Sisauri soret Ustinenko semukreboda tavat Sisauri ki am paktan dakavshirebit komentars saertod araketebs Autosadguris teritoriaze, gamoiera Baguryanelma baushma, gogom romelits aris Nika Qveliashvilis. Natesavi es Nika ari Qveliashvili Baguryanshi, tsmebis manzilze mushaobda ugnis tsmunebulat. Es bavshi movida da damemukra, ro Nika Qveliashvilis. Daugara, ger daureka Nika Qveliashvilis ik chem gandastrevis, chem gasagonat elaparaka ro Nikushakitsi vin ari ekhla eseti ragatsebi. Bavshi shemomidria da aseti sitqvebit momarta. Ekhla daurekalda ra dagazda magis khelio. Amoviqonda shetqs gavo, shetavs gavalakhine bakhlaveo. Ar vitsi vinebi arian titon ik gaatsilis viratsebi Tbilisis marshrutgas gaaqoles da titon mere ragatsnairat gamomtsvevat ragatsebs eunebodin. Veunebodi ro daanebe tavi da es gamoiqoni akhi da isin ilanzgeboden da ari kha chven imas doureka ta vizats ginda imas doureke da adgen mero dourekas patruls ra vigats natesaviqot albat ra shinaul povidan imatmaze iqones mero ra Lanchhutshi mosavlebma saprotesto aktsia moaqves sopalatsana skolis mosavlebma Lanchhutis ganatlebis resurs tsentrtan konkretuli pretenziebi gaajgheres. Mosavlebi amboben rom direktoris movaleobis shemsrulebeli dakisrebul movaleobas verasrulebs da skolashi uamravi finansuri dargveva aris. Lanchhutis resurs tsentris direktori ambraldebebs ukomentarot tavebs. Lagodekhis rayoni sopol Ch'iauris sajaro skolashi dges sastavlo protsesi chaishala. Mizezi mshobelta protesti gaxda. Isini mitsizvrisgan dazianebul skolashi bavshobis gashvebaze uvars amboben. Sul 205 bavshidan skolashi movida 30 mosavle. Anu es ikidan gamomdinare rom mshoblebvi saptas khedave skolis shenobastan dakavshirebit. Dazaralebul mitsizvris da gamomdinare da ravitsi ar gamoushes bavshobi da amboben ro ars qvalar gamoushoben skolashi. Gueshinia ravitsi aba garantia saravini ar gvadzlebs ro ro ragatsa iqos bavshobs araperi mouad. An vagonebi dagvidgan An gamoqon mashutkebi avtobusebi ro zevit skolebshi vatarot. Ch'iauris sajaro skolis mosavleta mshoblebs dges munitsipalitetis gamgebris moadgile Georgi Tsverava, sakrebulos tamzhdomare David Bakashvili da ganatlebis resurs tsentris uprosi Manana Chikvaidze shavdnen. Shekhotraze ert-ert alternativat sopol Ch'iaurtan qvelaze yakhols mdebare Vardisubni sajaro skolashi mosavleta gadanatsileba dasakhalda, romelits sopridan daakhlobit 7 kilometrit aris dashorebuli. Sopol Tamariani sajaro skola, romelits ar aris dazianebuli და თქვათ განიხილება ერთ-ერთი ვარიანტი რომ მეორე ცვლაში იქ იყოს სწავლა მოხდება ამ ბავშვების ტრანსპორტირება და შესაბამისად მათ ისინი გააგრძელებენ სასწავლო პროცესს ტრანსპორტირებისთვის საჭირო ხარჯი კი როგორც მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიფარება ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას ალბათ რომ ამ ბავშვების ტრანსპორტირება უზრუნოთ სოფელ ჭიაურიდან სოფელ თამარიანამდე და უკან. მშობლების ნაწილისთვის აღნიშნული გადაწყვეტილება მისაღები აღმოჩნდა. ბავშვებს უსავლელი ხარ დადოვებენ. დროებით ნავადაროთ იქ. ლაგოდეხის რაიონის სოფელ ჭიაურის საჯარო სკოლაში სწავლა 14 ოქტომბერს მიწისძვრის შედეგად სკოლის დაზიანების გამო შეწყდა. ექსპერტიზამ შენობა სწავლებისთვის უსაფრთხოდ მიიჩნია, თუმცა დასკვნას მოსახლეობამ უნდობლობა გამოუცხადა. Istoriul მშენებლობის დასაწყისი მახათას მთაზე ივერიის ღვთისმშობლის ტაძრის საძირკველში ბეტონის ჩასხმა დაიწყო. Პროცესი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Შედეგად 3000 კვადრატულ მეტრზე გაჭრილი საძირკველი მთლიანად გამაგრდება. საძირკველში იმ ქვებსაც აწყობენ, რომლებზეც მოქალაქეებმა საკუთარი სახელები ამოტვიფრეს. ამ დროისთვის ივერიის ღვთისმშობლის ტაძარს 204000-ზე მეტი შემომწირველი ხავს. Სურვილს ტაძრის მშენებლობის ყურების საშუალებაც აქვს. საიძე მახათა ჯი სამონასტრო კომპლექსის მშენებლობის ნახვა უწყვეტ რეჟიმში შეიძლება. Mie e cam o prindi, tu trebuie să vedeți de aici ati și când ai special atât movediro, este sana xoaba, unde mi-e na xaim. Tu rozda tormeti saati, caucheri blat betonis chasxma ikneba, da ai sarmaturi biau că gamuci tam teli mashtabi tu
რამასშტაბით რამასშტაბის მშენებლობა შეუდგა ქართველიერი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს-დღეისთვის უკვე 200 თითქმის 204,000 ადამიანი არის გაწევრიანებული, ვინც ჯერ არ შემოგვიერთდა და ვისაც აქვს სურვილი, გელოდებით ყველას, მოგმართეთ ფონდს, ფონდ ივერიისას და ავაშენოთ ერთად ეს დიდებული ტაძარი. ეხლა მდინარეობს საძირკვლის ფილის მოწყობა ბეტონით, შევასრულეთ სამუშაოები, არმირება შესრულდა, დაახლოებით 120 ტონა არმატურა ჩავალაგეთ, დღეს 2700 კუბამდე ბეტონს ვასხამთ. შემდეგი სამუშაოები გაგრძელდება უკვე, როგორც კი მონტაჟი დამთავრდება, ბეტონის ჩალაგება ხვალიდან დაიწყება უკვე ზედმოდა სამუშაო ეტაპი. Და სპორტის შემდეგ კულტურა კონკურსი, ახალი ქართული პიესა დაწყებულია, საკონკურსო პროცედურა სამი ეტაპისგან შედგება. გამარჯვებულს კი ხუთკაციანი ჟიური გამოავლეს. ეს იქნება მესამე ეტაპზე გასული პიესა, რომლის ავტორიც თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის სცენაზე სპექტაკლს დადგამს. დაჯილდოების ცერემონიალი 7 დეკემბერს გაიმართება. ორგანიზატორები ამბობენ, რომ კონკურსის მთავარი მიზანი ახალგაზრდა დრამატურგების გამოვლენა და მათი დახმარება. ხუთი წელია გავთბილისის მერის კულტურის სამსახური თავისუფალ თეატრალურ პროექტებს აფინანსებს, სადაც ბევრჯერ შეგვხვდა ეს პრობლემა, რომ ძალიან იშვიათად ვხვდებით ახალ ქართულ პიესას და სამწუხაროდ ალბათ ეს არის ძალიან აქტუალური თემა, ძალიან დროული კონკურსი, რომელიც აგერ უკვე 6 წელია ტარდება. პირველად დაუდგეთ ჩვენ მხარში, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ბევრი ღირსეული პიესა იქნება წლევანდელ კონკურსზე აღმოჩენილი. კონკურსი აუცილებელია ჩატარდეს დრამატურგიაში, რადგან ჩვენ თეატრს გვჭირდება ახალი პიესები, ახალი მასალა, ახალი ტექსტი. იმისათვის, რომ მოგწეს ბიზგი განვითარებისთვის, რომ ვიპოვოთ ახალი საშუალებები, ახალი ხერხები, ახალი ფორმები და ზოგადად ქართული თეატრი წავიდეს წინა განვითარებას. ახალი 6 ამი დასრულებულია, მე ხვალამდე დაგემშვიდებებით 21 საათზე კი თქვენ თავის საინფორმაციო გადაშვება.